გამარჯობა ლენა, მე ირაკლი ვარ. გადაცემა პირისპირ ფაქტების ჟურნალისტი. პირიქი ჩეჩენი. ეს ჩემი ოპერატორია ლევანი. პრივეტ. სასიამოვნოა შენი გაცნობა. ვიცი ძალიან ბევრი გადაიტანე. ჩემგან რა გინდათ? გასაუბრება. ინტერვიუ. შეიძლება ითქვას. იცი, ჩვენ ყველას ვწერთ, ვისაც ღამის მონადირეებთან შეხება ქონდა. და რა გაინტერესებთ? გთხოვ, დაბრძანდი. ლენა. მაინტერესებს როგორი შეგრძნება იყო, როდესაც ისინი დაინახე. როდესაც შენს მეზობელს ასე დაუნდობლად უსწორდებოდნენ. ხადაობთ, ხო? ჩემი სენტიმენტები აქ არავის აინტერესებს. პირდაპირ მკითხეთ. არ დამინახავს მისი სახე. კი, მაგრამ ნიღაბი შენს ფეხებთან დავარდა, ლენა. და? ღამე იყო, ისედაც არაფერი ჩანდა. შეშინებული ვიყავი და ნახევარზე მეტი რაც მოხდა არ დამინახავს. ხო თან ცალთვალში მინუსი მაქვს. ცალთვალში.